რუსთავში 48 სახლი დანგრევის პირასაა, ჭყონდიდელის დასახლებაში ათეულობით ოჯახი გაუსაძლის პირობებში ცხოვრობს. მოსახლეობა მხარისა და ქალაქის ხელმძღვანელი პირებისგან დახმარებას ითხოვს. ნახეთ რეპორტაჟი რუსთავიდან. ჭყონდიდელის დასახლებაში ჯავახიშვილის ქუჩის მოსახლეობა წლების განმავლობაში ავარიულ სახლებში ცხოვრობს. ექვს კორპუსში დაზიანებულია სახურავები და კედლები. სადარბაზოებსა და ოთახებში ბზარები დღით დღე იზრდება. წვიმამდე მიწისძვრამ ისედაც დაზიანებული სახლები საცხოვრებლად უვარგისი გახადა. უნდა ყავდეს პატრონი, რომ არ დაინგრეს ხალხი, ცოდო არ არის, შესაძლებლობა არ აქვს ჩვენა. რო ქონდა შესაძლებლობა, დიდი სიამოვნებით გავაკეთეთ, მაგრამ არ შეგვიძლია. მოგვაქციონ ყურადღება და ბინას დაემსგავსო შელესონ გარედან და მაღლიდან წყალმა რომ არ შეგვაწუხოს, დახურონ მაღლა სახურავი. მეცხრე არხის გადამღები ჯგუფი ადგილობრივი ხელისუფლებისგან პასუხის მიღებას ერთი კვირის განმავლობაში უშედეგოდ ცდილობდა. მერის მოადგილემ დავით ჯაფარიძემ და ჭყონდიდელის დასახლების მაჟორიტარმა დეპუტატმა ზაზა მურვანიძემ კომენტარის გაკეთებაზე უარი განაცხადეს. მაჟორიტარი მარტო ტელეეკრანებზე გამოდის, რომ გითხრათ, იტყვიან ძალიან ლაკონურ სიტყვებს ისვრიან, აქ არჩევნების წინა ბატალიები რა მერე მოდიან და რაღაც ოქროს კოშკებს აგებენ და მერე ის ოქროს კოშკები როგორც მეორე დღეს უკვე ბიულეტენები ჩავარდება, ივსხვრება. ხო, რაღაც საშველი უნდა იყოს, კაცო. რა დაჯდება ხა ისეთი იმ სკერებსა და იმებს რო აკეთებენ? ჯერ ეს გააკეთე ხალხის წინა და მერე გააკეთე სკერები. ადგილობრივებისთვის მერიიდან გაგზავნილ საპასუხო წერილში აღნიშნულია, რომ პრობლემის შესწავლა მიმდინარეობს, თუმცა ადგილზე საკითხის გასაცნობად ამ დრომდე არავინ მისულა.